დედა ზე მე ისეთი რა უნდა თქვა. მაგრამ ჩემი მოსაყოლე მაიც უნდა მოყვე. შარშან გვიან შემოდგომაზე, ნოემბერში, ჩემ სოფელში ჩავედი. დამხვდა საცოდავი დედა ჩემი. თითებ დამჭკნარი, მაჯებ დაწრელებული. მაინც მიღიმოდა და მეუბნებოდა. ხან წევარ შვილო, ხან აი ასე დავრაცრაცებო. ვიყავი ერთ ღამეს და ერთ დღეს. თითქოს ეზოყორის მოწესრიგებით გართული. სინამდვილეში რაღაც ცოდვით შეწუხებული. მეორე საღამოს უკვე შებინდებულზე წამოვედი. ჩვენიდან რკინიგზის სადგურამდე 4 კილომეტრამდე გზა. სულ თავქვე, თავქვე. აქედან კიდევ აღმართი. გამიმართა დედა ჩემმა ძველებური ფარანი. ამინთო. სადგურში რომ ჩახვალ, მორიგესთან დატოვე და ვინმე სამოვატანინებ მერეო. დავიწყე მე სიცილი. რა ფარანი მინდა დედა? 40 წელიწადია ამ გზაზე დავდივარ. სულ ქვაქვა ვიცი მეთქი ყველაფერი. არაო შვილო. ახლა სულ შეცვლილია. სად რასაკეთებენ, სად რასო. თან მოლინჭყულია, ფეხიც ურავსო. ბევრი მეხვეწა, მაგრამ არ წამოვიღე ის ფარანი. გამომაცილა კი კარგა მანძილზე. სანამ დიდი დაღმართი დაიწყებოდა. მომყვებოდა იმ წყარამში, მინათებდა გზას და მარიგებდა დედურად. დიდ დაღმართთან თვითონვე შეჩერდა. აწია ფარანი ცოტაზე. წაიღე შვილო, შემეხვეწა ერთხელაც. მე გადავკოცნე ღემილით. წადი მეთქი ახლა. მივაბრუნე. თითქოს გაბრუნდა, წავიდა კიდეც. მივიხედე და დგას ისევ, უჭირავს ის ფარანი. მეორე ხელით შეუშველებია. წადი მეთქი, წადი. გაბრუნდა, წავიდა. მე თავქვე დავეშვი. ზურგჩანთამ კიდია, თითქმის მიურბივარ. მივიხედა უკან და რამდენსაც მივიხედავ იმ წყარამში ის ფარნის შუქი ისევ ერთ ადგილზე დგას. ალბათ მეჩვენება მეთქი, გავჩერდები, ვაკვირდები, შუქი მაინც არ იძრის. დედა, დედა, არავითარი ჩქამი. ნიავი სახეში მცემს, ჩემი ხმა იქამდე ვერ აღწევს. ისე ჩავედი სადგურში, ისე ავედი მატარებელში. ის შუქი მხოლოდ პატარავდებოდა და არ იძროდა. ვუყურებდი ვაგონის ფანჯრიდან და ვწყრებოდი დედების სიჯიუტეზე. ის კი იყო და ის. ცოცხალი აღარ მინახავს დედა ჩემ. დეკემბრის 16-ში, ღამით 11 საათზე, უწვალებლად დალია სული და დამრჩა იმ ფარნის შუქი სამუდამო დარდად. რატომ იდგა იქ, იმ აღმართის თავზე, სიბნელეში და სიცივეში იმდენ ხანს? ნუ თუ მართლა იმას ფიქრობდა, რომ ცოტათი მაინც მინათებდა ფარნით გზას. ნუ თუ ეგონა, ცუდი რამე რომ მომწეოდა, უთუოდ მისწვდებოდა ქვემოდან ხმა. თუ სულაც ცუდად გახდა, ჩაჯდა, ვეღარ წამოდგა და იყო ასე ფარანზე დაყრდნობილი. კიდევ უარესი, სამუდამოდ ხომარ მეთხოვებოდა იმ ფარნით. დაუნთებ ხოლმე სანთელს, დავიჩოქებ, მაგრამ ვერაფერ შველი ჩემს დარდს.